მოგესალმებით, ეთერში ეს სამხრეთის კარგის ყოველგვარი ორგანიზაცია კვირის აქცენტი, მე კი მისი წაყვანი თემოინა სარიძე ვარ. დღემდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალციხის ადიგენის, ასპინძისა და ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი ანტონ ობოლაშვილი. იგი პირველად სტუმრობს ჩვენს გადაცემას არჩევნებში გამარჯვების შემდეგ. მოგესალმებით ბატონო ანტონ. ვისაუბრებთ რა პრობლემების მოგვარებას თხოვენ ადგილობრივი მოსახლეობა დეპუტატს და რა საკითხებს აჟრებს იგი პარლამენტში. Რომ დავიწყოთ პირველი კითხვით, აქტუალური საკითხი არის ჩვენს რეგიონში ნინოწმინდის პატგამავორში განვითარებული მოვლენები. ზოგადად რა ინფორმაციას ფლობთ და რა შეა პრობლემა თქვენია ზრდ რა არ უშვებენ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებს პანსიაში და ვისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს თქვენია ზრდ ბატონო ანტონ ხისმეთ. მოგესალმებით თემური, მიესალმებით ჩვენს მოსახლეობას. დიდი მადლობა ჩვენთვის, საშუალების მოცემისთვის. Да, დიდი მადლობა ჩვენს მოსახლეობას. რა შეეხება თქვენს კითხვას, მე დაახლოებით 4 დღე ჩვენსგან სამცხეში ვიყავი და აქ მიმდინარე პოლიტიკური ვითარებიდან ცოტა გაგულწილად ამოვარდნელი ვარ, იმიტომ რომ დავდიოდი ჩვენი სოფელ და სარწყავ საირიგაციო სისტემებს ვათვალიერებდით, თუმცა რა თქმა უნდა ვარ საქმეს ხურში, რომ გამოძიება დაწყებულია და შესაბამისად როგორც თითოეული ჩვენთაგანისთვის ბავშვების უფლება არის უზენაეს. რა თქმა უნდა ეს არის საკმაოდ ფაქიზის საკითხი, ამიტომ მე ფიქრო რომ დავილოდოთ გამოძიებას, რადგანაც ვიცი შესულია იქ სოციალური მუშაკიც და შესაბამისი სტრუქტურებიც, დავილოდოთ გამოძიებას და რა თქმა უნდა კომენტარები შემდგომში გავაკეთოთ. ბატონო ანტო, თქვენი აზრით რატო ბავშვების უფლებები უზენაესია? ეს არის თქვენი აზრით რატო ჭიანურდება ეს შეშვების საკითხი და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ არსებული პრობლემა მოგვარდეს და არ იყოს ამდენი კითხვა რაც დღეს იბადება ბავშვთა პანსიონის მიმართებაში? თემური, როგორც გითხარით, ბავშვების უფლებები უზენაესია და ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ იყოს წვდომა და რა თქმა უნდა საკითხი იყოს ბოლომდე შესწავლილი. თუ რატო ჭიანურდება, არ ვარ მე ამის საკითხის კურსში, ამიტომ დავილოდოთ გამოძიებას და გამოძიება რა თქმა უნდა ითქვის ყველაფერს. მადლობა. ახლა დავუბრუნდეთ ჩვენი სამცხეს რეგიონის სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებს. ახალციხეში, ადიგენში, ბორჯომსა და ასპინძაში არსებული პრობლემებზე გავაგრძელოთ საუბარი. თქვენ სამცხეში იმყოფებოდით ორივნის პარლამენტის სხვადასხვა დეპუტატებთან ერთად, ასევე სამთავრობო უწყებების წარმომადგენლებთან ერთად. რომ გითხრათ, რა პრობლემები გამოიკვეთა ფერმერებთან და მეწარმეებთან შეხვედრის დროს და რა ინიციატივების გაჟღერებას ფიქრობთ ამ შეხვედრების შემდეგ, აი რა მოლოდინები უნდა ქონდეთ ადგილობრივ მოსახლეობას ამ კუთხით? თემური, ეს ფაქტიურად გაგზელება იმისი, რაზეც მე მანამდეც წინასაარჩევნო შეხვედრების დროს ქონდა მოსახლეობასთან საუბარი და რა თქმა უნდა შემდგომში ჩემი გამოსვლების რაც პარლამენტში მქონდა. ანუ მქონდა მე დაპირება მოსახლეობასთან, რომ ჩვენი რეგიონის საკითხები იქნება ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან გაჟღერებული, რაც დავიწყეთ უკვე გაჟღერება და შესაბამისი ქმედებებიც მოყვება მას. ჩემი თხოვნის საფუძველზე იყო აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე ქართულ მინოწილოსანი, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს მინისტრის მოადგილე ბატონი ოთარ შამუგია, მელიორაციის ხელმძღვანელი ბატონი დავით ციხლიძე ჩამობრძანდნენ, მინდა მათ მადლობა უთხრა არსებული პრობლემების გულთარმიტანისთვის და ჩამობრძანებისთვის. ანუ საკითხები, რომელიც ჩვენ მქონდა 2 ივნისის შეხვედრაზე, ეს არის შეხვედრა მეწარმეებთან, თუ რა პრობლემებს ინაშედგანან, რა შეჭირდებათ მათ დახმარება, რა შეიკვეთება სახელმწიფოს მხარდაჭერა და მეორე საკითხი, რაც არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი, მთავარი პრობლემა ჩვენს რეგიონში, ეს არის სარწყავ საირიგაციო სისტემების კეთილმოწყობა. იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა თავში მოიაზრებს სოფლის მეურნეობის მეტ პროდუქტიულობას. თუ ჩვენს მოსახლეობას არ ექნება კეთილმოწყობილი სარწყავ საირიგაციო სისტემები, რა თქმა უნდა, ვერ ვისაუბრებთ ჩვენ მეტ პროდუქტიულობაზე. ამიტომ აუცილებელია ამის კეთილმოწყობა, ადამიანებს ჩვენს მოსახლეობას კონდეს წვდომა სარწყავ საირიგაციო სისტემაზე, რომ მეტი შრომით მივიღოთ მეტი პროდუქტიულობა. იყო კარგი შეხვედრა, თვითონ სოფლის მასშტაბით გავიდით ჩვენ, ადგილზე დავათვალიერეთ თუ რა მდგომარეობა არის და ასევე დაიგეგმა თუ რა სამუშაოები უნდა შესრულდეს. დაგვიბრუნდება ჩვენ სამინისტრო პასუხებით, თავისი ხარჯვითი ნაწილით და შესაბამისად უკვე ამ დაგეგმილ დროში გაწერილ გრაფიკს მიყვეთ. ბატონო ანტონ, უკვე შედით ვიღაცოთ
უკვე 7 თვე ახორციელებთ თქვენს უფლებამოვალეობებს ჩვენს რეგიონში და როგორც მაჟორიტარული დეპუტატი მაინტერესებს როგორ მიმდინარეობს ზოგადად თქვენი საქმიანობა, როგორ დაიწყეთ და ამ ეტაპზე რამდენად აქტიურად მიქონთ მაგათა თქვენი შეხვედრები ადგილობრივ მოსახლეობასთან და აი მოკლედ როგორ არის ეს საკითხი. იცით თქვენ რომ სისტემატურად მე ვარ მოსახლეობასთან შეხვედრებზე, ასევე თქვენთანაც ბევრი ინტერვიუ გქონდა, ბევრი მისაუბრია ასევე სხვა ტელევიზიებთან, რა თქმა უნდა უმთავრესი არის მოსახლეობასთან მეტი სიმჭიდროვე, მეტი ინფორმაციის მიღება თუ რა ხდება თვითონ სოფელში, რა გამოწვევები არის, რომ იყოს შესაბამისი რეაგირება და შესაბამისი დაგეგმარება, მისი განხორციელება და არსებული პრობლემების გადაწყვეტა. შვიდი თვე კი მალე გავიდა ეს დრო, თუმცა გამოწვევები არის საკმაოდ ბევრი და თვითონ საკითხზე, თვითონ მიმართულებაზე არის ბევრი სამუშაო. ანუ საკითხები ჯერჯერობით კვლავ ის გამოწვევები, რაც უფლებამოსილების პირველივე დღიდან იყო კვლავ ძალაშია, ეს არის ჩვენს რეგიონში არსებული პრობლემები მაღალმთიანობის სტატუსის კუთხით, არის რომ სამ მუნიციპალიტეტში, ბორჯომი, ახალციხე და ადიგენის მუნიციპალიტეტებში სოფლები, რომლებსაც არ აქვს მაღალმთიანობის სტატუსი, თუმცა მოსახლეობის არგუმენტები არის მყარი და მე ვეთანხმები, რომ ამ სოფლებს უნდა მიენიჭოს. გვაქვს ჩვენ საუბრები ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, ასევე კომიტეტშიც ჰქონდა საუბარი და უკვე დავიგეგმეთ თვითონი მუნიციპალიტეტის ფარგლებში უკვე დაწერილი არის განცხადებები, ავაგროვით ხელმოწერები მოსახლეობის მხრიდან და შემდეგ უკვე სასესიო კვირაში უკვე ვიგეგმებით სამინისტროში შეხვედრაზე. სამინისტროებს აქვთ თავისი არგუმენტები, თუმცა ვფიქრობ, რომ მეტი მუშაობით და ჩვენი არგუმენტების, ანუ მოსახლეობის არგუმენტების წარდგენით ვფიქრობ, რომ მივახცევთ შედეგს და ის სოფლები, რომლებსაც ეკუთვნით მაღალმთიანობა, მიიღებენ მაღალმთიანობის სტატუსს და ყველა ისარგებლეს იმ სოფლებში მაცხოვრებელი მაღალმთიანობის სტატუსით შესაბამისი შეღავათებით. არის მეორე საკითხი, კრიტერიუმები არის გადასახედი, რა კრიტერიუმებიც კრიტერიუმების გამოყენება წენიჭება ეს მაღალმთიანობის სტატუსის სხვადასხვა სოფლებს. ადგილობრივი სოფლებიდან შეიძლება ცოტა არის სამართლიანიც იყოს ეს კრიტერიუმები იქნენ გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სოფელია, რომელიც ამ პრობლემას მოიცავს, მაგრამ გეთახმებით, ამ პუნქტში ბევრი კრიტერიუმი არის ესეთი, რომელსაც რა თქმა უნდა გადახედვა უნდა და როგორც უკვე მაცნობეს ფაქტობრივად მიგრაციის კრიტერიუმს უკვე ნაკლებად ექცევა ყურადღება. თუმცა მოდი არ ვიჩქაროთ, უკვე სამუშაო შეხვედრებზე გადავდივართ და მე პერმანენტულად მოგასვით ინფორმაციას, თუ სად ვართ, როგორ მიმდინარეობს და რა შედეგები გვექნება. ბატონო, როგორ მომართიანობა მოქალაქეების თქვენი ბიუროსადმი და რა პრობლემებს მეტად თქვენს ბიუროში, როგორ არის ეს, როგორ მიმდინარეობს თქვენი საქმიანობა ამ მხრივ? ვიცით, რომ 4 მუნიციპალიტეტში ჩვენი ბიუროები მუშაობს 10-დან 6 საათამდე და მომართვიანობა არის საკმაოდ კარგი. პრობლემები, რაზეც საუბრობ, ფაქტიურად იდენტურია იმის, რაც მანამდე იყო გამოკვეთილი და რაც დღეს არსებულია. არის ასევე პრობლემები გაზიფიცირების შესახებ. აქ 4 მუნიციპალიტეტში გვაქვს ეს პრობლემა. დავიწყებ ბორჯომით. ბორჯომის იმ სოფლებში, სადაც ჩვენ ყველაზე მეტად ფიქრობთ, რომ განვითარდა ტურიზმი, იქ უკვე გაზიფიცირების პრობლემა. რა თქმა უნდა, გაზიფიცირების გარეშე ვერ განვითარდა ტურიზმი და ამავდროულად ამ სოფლებში, მეწილად ამ სოფლებში არის მაღალმთიანობის სტატუსის პრობლემა. აქედან გამომდინარე, მოსახლეობისთვის რა თქმა უნდა არის ძალზედ რთული, იმიტომ რომ შესაბამისად გათხოვის კუთხით ეკუთვნით 7 კუბომეტრი, არც გაზი, ზამთარი არის საკმაოდ სუსხი და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მოსახლეობა ხვდება პრობლემებს. აქაც გაზიფიცირების მიმართულებით მქონდა მე უკვე მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა, გავიარეთ, ჩვენ კარგი სამუშაო შეხვედრა იყო და დაახლოებით 20 რიცხვამდე ველოდები თვითონ სოფლის ფარგლებში, როგორც ბორჯომის, ასევე ახალციხის, ადიგენის და ასპინძის მუნიციპალიტეტების ფარგლებში, თვითონ სოფლის ფარგლებში ხარჯით ნაწილს და მათ პოზიციებს. თუ აი პრობლემებზე საუბარი, რა ბადილში იქნება და რა და როგორ მოგვარდება ეს პრობლემები. ზოგან საუბარია, რომ წნევა არ ყოფნის, ზოგან გარკვეულ რენტაბილურობაზეა საუბარი, თუმცა ყველაზე მეტი რენტაბილურობა ჩვენი ქვეყნისთვის არის
მოსახლეობის ინტერესები. ამიტომ მოსახლეობის ინტერესების დაკმაყოფილების ქვეშ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ თვითონ სოფელში იყოს გასი. შემდეგი აქტუალური პრობლემა არის აი ადიგენის რაიონის მაგალითი რო ავიღოთ. ადიგენის მაგალითია სოფლებში ძირითადად არ არის გაზი. Да, არის ასევე ინტერნეტიზაციის პრობლემა და ზოგიერთ სოფელში მისასვლელიც არ არის, მაგალითად რო ალბათ დერცელი და დერცელის მიმდებარე სოფლები. აი თქვენი აზრით რა უნდა როდის როგორ უნდა მოხდეს ამ პრობლემის მოგვარება ოფლოს მომავალში, იმიტომ რომ ფაქტია რომ აი 21 საუკუნეში ცხოვრობთ 2021 წელი არის, მაგრამ ხალხი კვლავ ითხოს გაზს და გზას. კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მოსაგვარებელია, როგორც გითხარით, გაზიფიცირების კუთხით თითოეული სოფლის პარკებში ველოდები უკვე პასუხებს და შესაბამისად აქაც ინფორმაციას შემდგომში პერმანენტულად მოგასწრებთ. რაც შეეხება გზებს, ვიცით რომ გზები ძალიან ბევრ სოფელში დაიგო, თუმცა რჩება სოფლები, სადაც დასაგებია გზები და თითოეულ მოსახლემდე უნდა იყოს ერთად მოწყობილი გზა მიყვანილი. ფიქრობ, რომ შემდეგ წლებში სოფელი დერცელი, ასევე სოფელი გიგიბო ანუ ფაქტიურად უნდა მოვიცოთ ყველა სოფელი. რაც შეეხება ინტერნეტს, აქ მქონდა მე ასევე საუბარი კომპანიებთან, თუმცა არის გარკვეული საკითხები, რაც კომპანიებს შორის არის შესათანხმებელი გულისხმობ მაგისტრალურ გაყვანილობას, ანუ ენერგოპრო და ასევე მაგტიკომის სიქნეტი ერთმანეთთან შეთანხმების პროცესში არიან. გამომდინარე იქიდან, რომ ერთი კომპანია მეორეს იჯარით აძლევს ამ ისრაელურ არქივის გაყვანის საშუალებას და საზოგადოებრივ ეს ჩვენთან არ გამომდინარეობს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა კითხვებს ვსვავთ და ვთხოვთ, რომ უფრო მეტად დაჩქარდეს, იმიტომ რომ თემური გეთახმები 21 საუკუნეში მსგავსი საკითხებზე საუბარი ნაკლებად უნდა იყოს. თუ ამას დავუმატებთ იმას, რომ COVID-დან გამომდინარე სასავლო პერიოდი ფაქტიურად ონლაინ რეჟიმში ჩატარდა, შესაბამისად რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი, რომ ინტერნეტიზაცია იყოს სრულ ყოფილი. დიახ, ბატონო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის რეპატრირებული მსხების მოქალაქეების მინიჭების საკითხი, რომელიც აქტუალურია დღესდღეობით და ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, როგორც ან თქვა ამ ადამიანებისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ისინი არიან ფაქტ მოქალაქეები საქართველოს, მაგრამ ეს არ არის, ასე თქვა, ხელშეწყობა ვერ ხდება, რომ ეს ყველაფერი მოგვარდეს სამართლებრივად. რას ფიქრობთ ამ საკითხზე, როგორც ზოგადად რა შეიძლება რომ გაკეთდეს? Мы фикро роколас висац экутрес мокалакеоба, რა თქმა უნდა, უნდა მიიღოს. Адрес იყო ეს კითხვა დასმული და ჰქონდა ჩვენ ამაზე საუბარი, თუმცა მოკალაკეებს ჩვენთვის არ მოუბართავთ ამ საკითხთან დაკავშირებით. წინასაარჩევნო პერიოდში იყო ეთნიკურად სოფლებში მსგავსი კითხვები, ხოლო რეპატრირებულ თურქმენებს ჩვენთან ამ კითხვით არ მოუბართავთ. და კანონის მაგლებში ვისაც ეკუთვნით, უნდა დავაკენოთ ეს საკითხი და უნდა მიიღოს, იმიტომ რომ უნდა იყოს სრულყოფილად საქართველოს მოქალაქე და უნდა სარგებლობდეს ყველა იმ უფლებით, რასაც საქართველოს მოქალაქე უბრალოდ. დიახ, ბატონო, და ბუნებრივია გეკნება თქვენი სამოქმედო გეგმა, თქვა რა ნებისმიერ უნდა გადადგათ და როგორმე იმუშაოთ ჩვენს რეგიონში. როგითხათ თქვენი მომავალი გეგმების შესახებ და თქვენი ვადის ამოწურვამდე, თქვათ რა არის თქვენი ის პროგრამა მინიმუმი, რისი გაკეთებაც გსურთ? დიახ, თემური, უმთავრესი რა თქმა უნდა ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ჩვენს რეგიონში მეტი დასაქმება, იმიტომ რომ ის ყოფითი პრობლემები, რაც გვაქვს დღესდღეობით, დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის გამომდინარე დასაქმებიდან და არაშესაბამისი ანაზღაურებიდან. ამიტომ ჩემი მთავარი ამოცანა არის მეტი დასაქმება ჩვენს რეგიონში, მეტი ინვესტორის შემოყვანა სხვადასხვა პროექტებით და მეტი კარგი პროგრამებით უზრუნველყოფა, რომ ეკონომიკის სამინისტროს ფარგლებში და ასევე სოფლის მეურნეობის ფარგლებში გარკვეული პროგრამებით მეტი სარგებლობა, მეტი ცნობა, მეტი დასაქმება და რა თქმა უნდა მეტი შემოსავალი. დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც მეტი შემოსავალი იქნება, მეტი დასაქმება გვექნება, მეორე კითხვები ამოწურული იქნება და ისეთი კითხვები განსაკუთრებით, რაც 21 საუკუნის შესაძლებელი არ არის. ასევე ვიცით ჩვენ, რომ 2024 წელს ჩვენ აქვეყანამ ანუ და გეგმები გვაქვს, რომ განაცხადები შევიტანოთ ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ეს თავისთავად არ მოიცავს ხელდაყოლილ განაცხადების დაწერას. ეს მოიცავს, რა თქმა უნდა, საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას და მიახლოებას ევროპული ოჯახის შემოსავლებთან.
მაქვს მე ბევრი შეხვედრები უკვე ინვესტორებთან ჩვენს რეგიონში ჩამოყვანასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს ხელ შეუწყობს როგორც გითხარით დასაქმებას და მე შემოსავლიანობას. აი ბატონო ანტონ ბოლაშვილი, ეს არის ჩემი მთავარი ამოცანა რო იყოს მეტი დასაქმება თემური და მეტი შემოსავლიანობა. ეს არის უმთავრესი, ეს გამოიწვევს რა თქმა უნდა ჩვენი რეგიონის მეტ განვითარებას. ეხლა ბატონო ბოლაშვილი კითხოს დაგისმოთ ბატონო ანტონ, თქვენი გაჟღერებული ინიციატივები პარლამენტში საკმაოდ საინტერესო იყო, იმიტომ რომ ფაქტობრივად თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი დეპუტატი, რომელიც აქტიურად დაიწყო მსჯელობა პარლამენტში რეგიონში მიმდინარე აქტუალურ საკითხებზე. მაინტერესებს რა შედეგებს ელოდებით ამ გაჟღერებულ ინიციატივებიდან. ეს იქნება ჩვენი ბოლო საკითხო და შეგვეძლია შემდეგ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. თემური, რომელი ინიციატივაზე მესაუბრები? აი დაახლოებით ერთი თვის უკან იყო საუბარი თორცებით წყალმომარაგების საკითხები ძირითადად ადიგენის და ბორჯომის მუნიციპალიტეტებში. Ну, этот იგივე კომპონენტი განიხილება, რომელსაც სისტემური ინფრასტრუქტურა ქვია და ისევ დაგესესხები თქვენ სიტყვებს, რომ 21 საუკუნეში მსგავსი პრობლემები უნდა იყოს. ნაკლები სასმელი წყალი, სარწყავი წყალი, გაზიფიცირება, ინტერნეტიზაცია, რა თქმა უნდა ამაზე მუშაობთ, უნდა ვიმუშაოთ კიდევ უფრო მეტი. მე მზად ვარ, რომ 24 საათის ფარგლებში ვიყო ჩართული, მაქვს კომუნიკაცია თვითონ სამინისტროსთან და რა თქმა უნდა კომიტეტის ფარგლებში. და რაც მთავარია, მოსახლეობასთან, იმიტომ რომ მოსახლეობა არის ჩვენთვის უმთავრესი. მოსახლეობასთან კავშირი და მათი ინტერესების დაკმაყოფილება. მადლობა ბატონო ანტონ, ჩვენს მაყურებელს შევასწროთ, რომ ჩვენ ეთერშია გადაცემა პირის აქცენტი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის, ასპინძის, ადიგენისა და ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ანტონ ობოლაშვილი. საუბრობდით რეგიონში არსებულ აქტუალურ პრობლემებზე, თუ რა პრობლემების გადაჭრას თხოვენ დეპუტატს ადგილობრივი მოსახლეობა და ასევე ვისაუბრეთ ნინოწმინდის პანსიონში განვითარებულ მონელებთან დაკავშირებით, რას ფიქრობს ბატონი ანტონ ობოლაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სტუმრობისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ შემდეგ კვირას ახალი თემით დაგვიბრუნდებით. ნახვამდის. მადლობა თემური, კიდევ ერთხელ. და გესურვებ, გეწარმატებები და დიდი მადლობა ჩვენს მოსახლეობას.